ხვალ საქართველოს მორაგბეთა ეროვნული ჩემპიონატის მორიგის ტურის მატში გაიმართება ტურის ერთ-ერთი ცენტრალური შეხვედრა რუსთავში შედგება. ხარები ბოლნისის ყოჩებს დაუპირისპირდება. Როგორ ემზადებია გუნდები ხვალიდელი დაპირისპირებისთვის და როგორია მათი სატურნირო მდგომარეობა ნახეთ ჩვენ სიუჟეტში. რუსთავის რაგბი სტადიონი ხვალ პირველად ქვემო ქართლის დერბს უმასპინძლებს. ხარებისა და ყოჩების დაპირისპირება დერბიდან და სატურნირო მდგომარეობიდან გამომდინარე განსაკუთრებულ ინტერესს იწვევს. გუნდებმა თამაშამდე დღეს ბოლო ვარჯიშები გამართეს. ბოლნისელები უმაღლესი ლიგის მატჩებისთვის ვარჯიშებს ავჭალაში, რაგბი სტადიონზე გადიან. 20-დღიანი პაუზის შემდეგ ყოჩების სრული შემადგენლობით დღეს პირველად შეიკრიბა და თამაშის წინ ვარჯიში სრული დატვირთვით ჩაატარა. ემზადებით ოპტიმალურად ვარ ბიჭები განწყობილი. ვფიქრობ, რომ ძალიან შედეგიანი თამაში იქნება და გავიმარჯვებთ აუცილებლად. უბრალოდ ეს ორი კვირა ნაკრებში ყავდა 4 ბიჭი გაწასული და ცოტა გაგვიჭირდა გუნდს შეკრება. ხო, ფავორიტები ჩვენ ვიქნებით. ცხრილდანაც გამომდინარე, ბევრად უკეთესი მდგომარეობა გვაქვს. 20-დღიანი შეშვენება იყო ბოლო თამაშის მერე. ცოტა ვერ მოემზადეთ სათანადოდ, იმიტომ რომ ზოგი ნაკრებში იყო 7 კაცაში ეროვნული თამაში წეხა და ამთავრდა ნაკრები. ბოლნისის ყოჩები საუკეთესო ოთხეულში მოსახვედრად იბრძვის. პლეიოფში სათამაშოდ ხვალიდელ მატჩში მათ გამარჯვება სჭირდებათ. ისინი სატურნირო ცხრილში 38 ქულით მეხუთე ადგილზე იმყოფებიან და მეოთხე ადგილოსან გუნდს 2 ქულით ჩამორჩებიან. ჩვენ ვიძვით პლეიოფისთვის პირველ რიგში, ჩემი აზრით. პლეიოფში უკვე ალბათ ვართ, არ ვიცი, დადასტურებით ხვალის შემდეგ გადაწყდება, დადასტურებით ვიქნებით თუ არა. რაც შეეხება ხარებს, რუსთაველები ზედიზედ მოგებული 2 თამაშის შემდეგ მორიგი გამარჯვების მოპოვება სწორედ ყოჩებთან გეგმავენ. გუნდმა 2 კვირის განმავლობაში ძირითადი დრო ფიზიკური კონდიციების ამაღლებას დაუთმო. ყოჩების დამარცხების შემთხვევაში ხარები სატურნირო მდგომარეობას გაიმჯობესებს და უშუალო კონკურენტებთან ქულათა სხვაობას გაზრდის. ჩვენ მაქსიმალურად მოემზადეთ, შეძლებს დაგვარეთ როგორც შეძლებს, რაღაც პატარ-პატარა ტრავმები გვაქვს, პატარა ცვლილებები იქნება. მაგრამ მაქსიმალურად ვეცდებით, რომ ხვალიდელი თამაში, როგორც ეს წელი დავიწყეთ, პირველი 2 თამაში მოვიგეთ და იმედი მაქვს, რომ ხვალიდელი თამაშიც მოვიგებთ, რადგან ჩვენ ძალიან აქ გვჭირდება ეს თამაში. ამის შემდეგ ჩვენ პირადი კონკურენტს ვდებით ბათუმის გუნდს და აუცილებელი ამ თამაშს მოგებთ. წინა 2 თამაში მოვიგეთ და გუნდი უფრო კარგადაა ფსიქოლოგიურად, უფრო კარგად არიან და ფსიქოლოგიურთან ერთად ფიზიკურიც დაემატა ახლა გაუმჯობესება და მე ვფიქრობ, რომ უნდა მოვიგო თამაში. კი, თვლიან ალბათ, რომ ყოჩები ფავორიტია ბევრი. მაგრამ ჩვენ არ ვაპირებთ, რომ გავიდეთ და თამაში წავაგოთ. ჩვენ მარტო მოსაგებად გავდივართ. ხვალიდელი მატჩისთვის ემზადებიან სპორტის კომაქტა კავშირის წევრები. ისინი რუსთაველებს თამაშზე მისვლისკენ და გუნდის მხარდაჭერისკენ მოუწოდებენ. ჩვენ ძალიან დიდი სურვილი გვაქვს, რომ მთლიანად გაივსოს სტადიონი მაყურებლით, იმიტომ რომ ძალიან ძნელად წარმოსადგენია უკეთეს ადგილას წასვლა, ოდესაც არის ესეთი მშვენიერი სტადიონი, ესეთი გულანთებული ბიჭების თამაში, რომლებიც ფათაშორის პრინციპში ოთხი ყველანი რუსთაველები არიან, ესეთი კარგი ატმოსფერო, დასვენების, გართობის, კომაგობის მშვენიერი საშუალებაა და ყველას მოუწოდებ ნაცვლად იმისა, რომ თქვათ, სახლში იყვნენ ან ეზოში იდგნენ, მოვიდნენ სტადიონზე და მიიღონ სიამოვნე. რუსთავის ხარებისა და ბოლნისის ყოჩების თამაში რუსთავის რაგბის სტადიონზე 16 საათზე დაიწყება. შეხვედრაზე დასწრება ნებისმიერ მსურველს უფასოდ შეეძლება.